Հավատ մարսակը մողել թամեկար ես աղաց շենիշնովիս է լալ գողում միտի թեպա, մարջի գանավկա, հետեցած է բուրտիտ, լորիա, թերոլորիա, հետեցած է բուրտիտ, շուտեղա, Հաղուս չամուած կի են նողելի շարկությալը բում։ Սատեի շուլի գուրտիտ։ Այի բարուրը, այի։ Արգա թամաշով սել գովին պարիշկիլի։ Սասավուլիտ գադավորջան ուղղթակ արի ամժամատ գոլս, ինվալ է դիտամաշան ուգրի ասած է։ Արի զելս մողթա բուրթի, դիտարի գավորկերելի սիտուածիա, ավորկան դեկավ շիրեզիտ, հադասկանում նողա չամողթի սավուս, արգի գենոցալ Ուրի բասած է բուրթիտ։ Հելի։ Իրի բունեպս է գել ասզալի են մանքուրեպելի բունեպրերի ծարիս։ Հելի դի ենկար ես մաչիս մումար։ Դարտմա, ինվոլ է դա։ Koga! Koga, lass ihn sein! Wir haben das Burtit. Toller Burtit, Satwis. Pati, pati. Jordi, agla, agla. Ay, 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 Ուղեմելի գուշեմատքի վարի թուլիսրում սաջի արիցալի են առա օպերատի ուլի դա վեր ամչինոս ծրապատ շենիգի ոսիս է կարտուլ դարգոյովս։ Համույթյում մատի պրոտեստի։ Ուղ սայովլա հիգա բասած են մեկ առաջ։ Հացի։ Հացի։
კარგიდან. ამენა, ნოგალთა შემადგენლობაში. ვეტერანი გვქვია, შეურჟა გუნდი. სტადიონზე შემოვიდა ნოგალთა სახელოვანი გუნდოვანი ვეტერანი ფეხბურთელი ვეფკე გოგიტაური, დააფიქსირეთ თუ შეიძლება. შეგახსენებთ რომ 1999 წლის ჩემპიონატის ტოლების საკრებულოს ღია ჩემპიონატის ჩემპიონი გახლავთ ვეფკე გოგიტაური, რომელიც მაშინ ზემონოგის ნაკრების შემადგენლობაში ასპარეზობდა, ამათ დაამარცხეს ვალშიბის ნაკრები. ლიგაზე, კარგად გაიჭრა. დუბასაც ბურთით გადაწყვეტილია, ვერ დაიმორჩილა ბურთი. ანუშული, რა გიჟო საათი? ირაკლი გოგუაძე ბურთით. ბიჭო, ეშევა შეშლაგა. შეგახსენოთ, მეორე ტაიმი ახალი დაწყებულია. რაღაც 5 წუთის და ანგარიშა 1-0 წინ არის ნოვის ნაკრები. აუტ ჩამოაწყდეს ნუკრი ვასაძე ტოლერულთა. ბურთელი. გოგიტაური ბურთით. დავაფიქსირო, ტრიბუნები ტოლებელთა გულშემატკივრები კატეგორიულად ითხოვენ საჯის პასუხისმგებლობის საკითხს ვავენ საჯის არაობიექტურობისა და არაკვალიფიციირობის გამო. ტრიბუნები დავაფიქსირო, გელოს მაყურებელი. სანა! აი, შეშულა. აფერსაკ, აი, ახლა. აი, აიმსაკ, ე, ძინა, აიმსაკ, გამიყვეთ, მაი დააგენ, კაცო. აი, გამოცხარე. აი, ნაახშიდინო, რა გარინებელი. ოკა, ატა, ოკა. ინვალე თამაშობს გიგა ბასაძე. კიდევ ერთხელ. მეკარე, ტოლებელთა მეკარე. ესე შენიშნის სახით ცენტრალური საჯის მიმართ შეიძლება ითქვას ის, რომ
სარი თვალისწინებს ხშირ შემთხვევაში გვერდითი საჯების კარკულ მითითებებს. პრაქტიკულად უფუქციოდ განან გვერდითი საჯები. უფრო ჩამოტია მოგელი ფეხბურთელები გვერდითი გეგიტაური ბურთით. სუფია საქმეც უდაცავ. ებურა დააგვირდი ყველა ყველა აგვიდა არის ჯარიმა მიეღაც რა ვიცი მე ბაი ეს ბლავი. აი აი ვარა. აცინი ხალი. კარგო. გაძე ბუფით აუ წება დაიდა ბუფით ოლები ოლები აუ ჯო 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 გაძე ბუფით გაძე აუ წება ეგერია ბუფით დაცვაში კარგად ითამაშეს საქართველოსმა მათამაში და ხარ. შენ რა? და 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 აფიქსირამ საჯბა და ნახოთ. ის ყუთხური თუ დარტმა კარიდან. ბაგა! ბაგა! ჩაგვიდი! ალბათ ამ შემთხვევაში დაცვაში ძალიან კარგი თამაშობენ ენერგიულად. ალბათ ნაკრები შეუძლებელ სახერხებს. ნოღის ნაკრები არ არის ეს ერთად წამოსაკრავი გუნდი, საკმაოდ რეიტინგული, საკმაოდ ტიტულოვანი და გამოცდილი გუნდი არის მასში. ამ გუნდის შემადგენლობაში ბევრი გამოცდილი ფეხბურთელი თამაშობს და ასე მარტივი არ გახლავთ. დაუწიე მათ ისეული წინააღმდეგობა. ამ შემთხვევაში ყველა კომპონენტი თავდასხმა, თავდაცვა. მარცხენა მხარე, მარჯვენა მხარე. კარგად იწევა წინააღმდეგობას. აი ამ ფეხი მოდელა და მე რა იგინდა? ახალე რადინაკაც. აი აგურებს, რა რა ამბავია, აი რა. ფურდი დამაზია. აი ეს ძინა ამბავია. ჰე მოკლა გაც. აკლა გაც ეს მივა. აი იყო არყალია. აუ რა კაცი ხარ? ალიაძი ვარ, აი რა. აი აგურებს, რა მოდელა მე გიდა. ვინ ადგა ახლა ზეთ თარდება თამაში? ჩერ ერთ მოდიდა ეყოლებია ვიდო შესაბამისად იმედია საჯი მიიღებს გადაწყვეტილებას რომ გარკვეული წუთი რამოდენიმე გარკვეული დრო დაამატოს მატჩის ცენტრალურ დიდად დროს იმიტომ რომ მსგავსი ინციდენტები მრავლად იქნება ალბათ კიდევ ე და ე და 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 ა ა უბრალოდ წინარე თამაშობს ოქე გოგიტაური ბურთით. კამერა, სუდია.
Я не знаю, не пошла. А я в хабаке. Надо это скрыть. Эгло! А там вообще, хоть это не дальше. Я сейчас тут сюда, сюда, сюда. А ты Utkur çamuz ben. O zaman tabii tabii bir tane daha bir burti. Nikah şapata var. Arka tamashos da çuvaşı. Ha urt boyu geliyor burti. Uga var sadis uga var. Uga. Aki diyor abi diyor. Aki sev.